თვიანი წინასწარი პატიმრობა ნიკორას მაღაზიიდან ერთი ბოთლი ლუდის ქურდობისთვის. ბავშვი, რომელიც 15 წლისაა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა, გლდანის მერვე საპყრობილეს საავდმყოფოში მოათავსეს. მაშინ, როდესაც არასრულწლოვანს პატიმრობა მიუსაჯეს, სახაზინო ადვოკატი დავით ბოჭორიშვილი პროცესს არც კი დასწრებია. ის არც ოჯახის სატელეფონო ზარებს პასუხობს. მოზარდმა არც ის წერა კითხვა. ის არ არის ადეკვატური, მისი ოჯახი კი სიღარიბის ზღვარზეა. სად არის ამ დროს კომპანია ნიკორა, რომლის კუთვნილი ერთი ბოთლი ლუდის გამო უნარ შეზღუდული ბავშვი დღეს ციხეში ზის? შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 15 წლის მოზარდს ერთი ბოთლი ლუდის ქურდობისთვის სასამართლომ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. ოჯახის ინფორმაციით, ის ამ დროისთვის გლდანის მერვე საპყრობილეს საავადმყოფოში იმყოფება. იმ ღამეს იქ დატოვეს თუ ეგრევე წაიყვანეს, აღარ ვიცი, ბავშვს არ გვანახებენ, როგორ არის, რა არის, ეპილეფსიანია, იძახიან, რა ვიცი, ექიმებიო და რაღაცები არიანო, მაგრამ რა ვიცი, ბავშვი როგორ მდგომარეობაშია, საერთოდ არ ვიცი. მოზარდის უფლებებს სახაზინო ადვოკატი დავით ბოჭორიშვილი იცავს. თუმცა როგორც ბრალდებულის მამა აცხადებს, განაჩენის გამოტანის პროცესში ადვოკატი სასამართლო პროცესზე არ იმყოფებოდა. ამას გარდა ოჯახის წევრები ადვოკატთან დაკავშირებას უშედეგოდ ცდილობენ. დავით ბოჭორიშვილს ვეთ ჩვენ დაუკავშირეთ. დაურეკე მერე იქიდან ადვოკატს და მითხა რომ 10 წუთში დამირეკეო, 10 წუთი დამირეკე და დაურეკე, 15 წუთში დაურეკე და მითხა რომ ჩუმად მითხრა არ ცალიაო ეხლაო და მერე დამირეკეო. იმის მერე ვრეკავ და მითიშავს, აი ტელეფონს მითიშავს. შემთხვევა 17 მაისს კოსტავას ქუჩაზე ნიკორას მაღაზიაში მოხდა. აქ ამბობენ, რომ 15 წლის მოზარდი 5 ლარი და 50 თეთრის ღირებულების ლუდის მოპარვას ცდილობდა. ვანოი პარასასმელი და შემთხვევაში ბუნებრივი რეაგირება მოახდინა, კონსულტაცია გამოიძახა საპატრულო პოლიცია. ოჯახის წევრების განცხადებით მოზარდი შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა და საკუთარ საქციელს ვერ აცნობიერებს. ის გოსირიძის სახელობის ფსიქონევროლოგიურ დისპანსერში აღრიცხვაზე იმყოფება. საბუთები მიტანილი იყო, ბავშვს ფსიქიურად მოშლილი როარი და ეპილეფსიანია და 14 არასრულწლოვანია და ქცევითი ის აქვს მოშლილობა. მაინც არ გაითვალისწინეს ესა. სასამართლოს გადაწყვეტილებას უსამართლოდ და არაჰუმანურად მიიჩნევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ფაქტობრივი გარემოების გათვალისწინებით ვფიქრობ, რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება წინა სასამართლოს ხდომამდე ამ პერიოდის სახელმწიფო ღონისძიების სახით დაპატიმრების შეფარდების შემთხვევაში არის ზედმეტად მკაცრი. 15 წლის პატიმრის საკითხის გარკვევა სახლჯე დასრულების მინისტრთან მსადეთ. თუმცა ხათუნა კალმახელიძეს მეცხრე არხის შეკითხვა არც კი მოუსმენია. ცოტა ხნის წინ გავცერდა სახალხო დამცველის განცხადება, სადაც გიორგი ტუღუში რეკომენდაციით მიმართავს ხათუნა კალმახელიძეს, რომ 15 წლის ბრალდებული გადაიყვანონ შესაბამის დაწესებულებაში და გაუწიონ შეძლების დაგვარად დახმარება. სიუჟეტის მზადების პროცესში ჩვენ დაგვიკავშირდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი ოჯახის წევრების თანხმობის შემთხვევაში, რომ დაეხმარონ ამ პატიმარს. მადლობა გიორგი მანჯავიძე, საუბრობ და პირდაპირ ეთერში.